Სარწყავი პრობლემა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კარპში. Ადგილობრივი მცხოვრებლები დახმარებას ითხოვენ. კარბელების თქმით, სარწყავი წყლის პრობლემა სოფელში უკვე 2 წელზე მეტია დგას, თუმცა დღემდე მოუგვარებელია. აღნიშნულის გარდა სოფელ კარპში მოუწესრიგებელია სანიაღვრე არხებიც, გორის მუნიციპალიტეტის მერის კოტე თავზარაშვილის განცხადებით, მელიორაციის სამსახურის საკითხის გადასაჭრელად უკვე მუშაობს. Сарцкави цлеби ჭის. Შევკვიდნენ, გავაკეთებთ, მაგრამ დამკეთებელი არავინ არ არის. Აი, დახედეთ კანონებს, რას აგვაქვს კანონები. Აი, მეებსაც, თვითონ ამ ასუფთავებენ, მაგრამ ამ მომსუფთავებელი არავინ არ არის. დაკვიდნენ საწყავი წყლის არხის გაკვანას, მაგრამ ფული გადარიცხულია, მაგრამ საწავიდა ეს ფული და ვინ დახარჯა? მოხკითხეთ თავრობაში. აი, გარ. რას იძახი, აი, როდის დაკვირდები? არ ვიცი, ორი წელია აკეთებენ თვითონ, მაგრამ წყალი კანაული. დაიწყო უკვე სამუშაოები გაკეთება. არაფერი. სადველოდოთ თავრობას, მაგრამ გავახმოთ ბაღები. სადველოდოთ. სარწყავი არის არხები მოწესრიგებული, აი კანავების გულის, აი აქ მაგალითად. კანავები არ არის მოწესრიგებული. არ არის მოწესრიგებული. ეს უნდა მოწესრიგოს როგორ? თავრობა. ვინ გააფუჭა იმან უნდა მოწესრიგოს. ასე თქვენი წარმომადგენელი. რავი, გაკეთდება ყველაფერი და მარა. როდის საპირებები? საპირებები არის. სარწყავი არხები ეს თეთქმის მთელი გორის მუნიციპალიტეტში პრობლემა იყო, მაგრამ მელიორაციის სამსახური ამ საკითხებზე მუშაობს და ძალიან ბევრი პრობლემა აღმოფხვრილია და დარწმუნებული ვარ, რომ სოფელ კარპშიც აი ამ წყლის გასარწყავიანების სისტემის მოგვარებაც სულ მალე დასრულდება. რა შეეხება და იმას სანიაღვრეების ამოწმენდას თვითონ სოფელში მათ წარმომადგენელმა განცხადებით უნდა მოგმართოს, ჩვენ გვაქვს უკვე საკმარისი ტექნიკა, რომ აი ესეთი საკითხები ჩვენ მოუგვაროთ დროზე. ამიტომ წარმომადგენლები თუ მოსახლეობა თუ განცხადებით მიმართავენ თავის წარმომადგენელს, წარმომადგენელი აუცილებლად დააყენებს ამ საკითხს და ჩვენ ამ საკითხს სულ მალე მოუგვარებთ.